ცულივითა ზინავს ამ ჩემ თედოს. გინდა ცვალი შენა. და ეს ბუ როგორ უფუჭებს გარემოსა. აბა აგექით ეხლა ელენი. რაიმე. დაიყო ქალო. რაიმე გამლახე ეს უკვე რა. რა დაიძინა მამას აქა? ვინც უნდა ეცემნე ბიჭო? იმასა. ხო, ჯერ არ უცემი ხარ არა. ხო, შესაწოდაო შენა. მე მეგონა მოშორებული მაქვს უკვე მეთქი. ნუ გეშინია, დღეს არ აქცევ, ხვალ ექცევს, მაგრამ არ აქცდება. რა გინდოდათ კაცო, რას მაჩხუბებთ ამ ნანულასთან არა, ვერ ვიყავი ჩემთვინა. ჰე. გულა ისევ აქ არის. მაშინ ყიყლიყუებ გავაკეთებ. ხო ხედა მარო, საერთოდ არ გამიხარდა. მაშინ სხვა რამეს გავაკეთებ. არა, იყოს ყიყლიყოები, მაგიდარ ნუ ჩამატან მაინცა რა. ადე ბიჭო შენ აკიდე ზეზე. ოი მე შენ გამეკლდი რა, გაიცი და გამარტო. ადე კი შვილო, მიდი, მიდი. ადე წამოდავიბაროთ პირი, ადე. ბიჭო. რა იყო? თქვენ მართლა ყოველ დღე იბანთ პირს. სულ ნელი არ არის ეხლა ეს ბიჭო. ვინც ყოველ დღე არ იბანს პირს, არა, იმას არც საუზმე ეკუთვნის. აი ეგრეა მიღებული ამ ოჯახშია. გაიგე, თორე განა მე მეხალისება რა. ადე წამო, ადე. გადი მაშინ ჯერ შენა. ნუ გეშინია ბიჭო, მეც მეშინია, მაგრამ წამო გამოვა რაღაცა, მამყე მოდი. აი, ხო, მიდი. წადი. მიდი, მიდი. დროზე დაიბანეთ პირი. მეც ჩავითომ და გავამზადებ უცებ ყიყლიყოებს. ბიჭო. აა. წამო ჯერა გადავაფსავ და მერე დაიბანე ხელები. მიდი შენ მიაფსი, მე არ მინდა ჯერა. წამო წამამყე რა. შენ ალაოდ ხო არა ხარ, სად უნდა წამოყვე ბიჭო? წამო შეგიჯიბრები, აბა ვინ უფრო შორს გაუშვებს. რა იყო ბიჭო, რა იყო? ეს რა სპორტი მაიგონე ეხლა ცოლი ძმის შიშით რა? მე შინია და რა ვქნა რა. რა იყო ბიჭო, რო გიყურებ ნაკლებ ჯანზე არ შენ არა ხარ და არ გინდა რომ შეუტიო და იქით გაუბრაზდე? ბიჭო, არ მინდა. რო უბრაზდები არა, ჩემი თავისა მეშინია და მირჩევნია ისევ სხვისა მეშინოდეს ვიდრე ჩემი თავისა რა. რა თავითომ, რა გირჩევნია? აი ეგეთი უჯიშო ვარ რა. ესე იგი, შენ ამბობ რომ ეხლა შეიძლება შუა ჩაის დრო დაგვადგე შენი ცოლი ძმა და ორივე დაგვწიხლოი? ო. არ მინდა ძმაო, ეგეთი არ ჩაი მინდა და არც არაფერი მინდა. მოიცა ბიჭო. მოიცა კაცო. როგორ გევრიათა ჭამს აი ეგრე გიყვარს ყიყლიყო რა გეუბნები რა ქართველები რო აი ეგრე გვიყვარდეს ერთმანეთი რა ერთ 12 მილიონი მაინც ვიქნებოდით მაგიდე დავატირე მაგის. რა იყო? გოხედავ რომ ვერ ეტევი დაჯეწესიერათა. რომელი ხარ მანდა? იდი ეხა კაცური სახე მიიღე. იდი ეგრე. არ შემარცხვინო. შამუ! დილა მშვიდობისათ. გამომართო. აი, აქ გდიხარ რა შენ? ა? ო! მე რა იყო შეგაი კაცო შენა? რა მე გითხარი, გადაჰკარი ეს ჭიქა, მიდი ერთი დაილოცე. აჰა, მიდი. აბა დილის მადლი შეგვეწიოს. ჩაი არა? არა, ეგრე კაცო, გითხარი ეხლა, ვინა ხარ, რა გინდა, საიდან ხარ? ვარდოს მეძახიან. რა გაცილებ, ე? გინდა კარგი არ გამოგიარო თუ რა არ გამაგიარო? არა, იო, რა საქმეა, გამიარო რა, კაცის სახელია ეგ, ა? ბიჭის სახელია, ხო, პაპა ჩემს ერქვა ვარდენი. რა გაგიკვირდა და მე კიდე მოფერებით ვარდოს მეძახიან. გეფერებიან კიდევაც. ეხლა არ შეგაჭამო თქვენი ყველაყისა, ბიჭო. ე, ხო, ნეტი, კაცო, დაალია შენ. ე. შენ ცოტა წესიერად იყავი, აი, აი. ე. ო. ო. რა ხდება მეთქი გოგო? ცოცხალი გონაგო. ისეთი სახით ზის გეგონება ფეხსაცმელი უჭერსო. ძალიან ჰყოლია დაშინებული მაგ ოხერს მაგას. მე ნანულაზე უარესი თუ ვინმე იქნებოდა არ მეგონად. თურმე ოჯახში არა ჰყოლია. კოლა არ უნდა დავტოვოთ ეხლა მარტო დედა. ხო და მე გავალ და მე დავიცავ კოლასა რა. დაით. ხო, სად გახვალ? უიმე, ჩემი თანდასწრებითა შვილო, ხო არ დაარტყამს არა? თან ვეტყვი რომ არც შენი და არი ანგელოზი მეთქი და უნდა გაითვალისწინო. და მემრე მოგისმენს როგორ აი ფიქრობ? არ მიცნობდე მაინცა. დედა, ეხლა სიფრთხილე გვმართებს, ისე გვჭირდება ეხლა დიპლომატია, როგორც არასდროს. გამოხვალ შენცა? არა, მე აგე მოგელისთან გადავალ რაღაცა წვრილმანებს ვიყიდი და თუ ხმა შემომესმა კიდე და მოbrunდები უკან, რა ვიცი აბა. ხო, წადი, გადადი შენა. იმიტომ ყვირილი რო შემოგესმას გამაკავებ და ეგ მე არ მაწყობს. რეებს ამბობ ადამიანო? რასაც ვამბობ, ხო? წადი დროზე. მეც აი ფსიქოლოგიურად უნდა მოვემზადო. წადი. 95 გამრავლებული 4-ზე. არა კაცო, ეს რა დამიწერა მან? ამან სულ ამირია ყველაფერი კი? 95 გამრავლებული დედა რა მეშველება, ჰა? მაღაზია რომ ამუშავდება, მერე რა ვქნა კაცო? დედა, ჰა? არა მაღაზია რომ ამუშავდეს, მერე ბუღალტერს ავიყვან, ბუღალტერს. ჟმოტი ხომ არ ვარ კაცო, ავიყვან ბუღალტერს და ეგ იქნება. მაგრამ ბუღალტერი რომ ავიყვანო, მერე ვინ გააკონტროლებს იმას? რა ვიცი მე ბუღალტერზე მეტი ეკონომიკა. აბა. შეიძლება? გამარჯობა ბატონო მარო, როგორ ბრძანდებით? როგორ? იგე, რა კარგად მოგიწვია, კაცო, მაქაურობა. ეხლა უფრო მომწონს, მოი? დიდი მადლობა ქალბატონო მარო, დიდი მადლობა. ჩემთვის მნიშვნელოვანია თქვენი შეფასება. ხო. ქალბატონო მარო, კოფეს ხომ მიირთმევთ, კოფეს? იღე, ყავაცა გაქვთ ბიჭო? როგორ გეკადრებათ კაცო, რას ქვია მაქვს თუ არა მაქვს, როგორ არ მაქვს? ეხლავე. თქვენთან მე იმდენი ყავა მაქვს დადებული ქალბატონო მარო, მაგას დაგაისტუმრებს კაცო. ხო და ამიტომ დღესვე დავიწყებ მაგის გასტუმრებას. შაქარი რამდენი ჩამყარო ჩაშკაში? არა, უშაქრო იყო. უშაქრო? ხო. დედა მიმრავლია ამისანა ეკონომიური ხალხი. აი თქვენ ბონუსად პეჩენია ქალბატონო მარო. პეჩენია ხომ გიყვართ? აი მიირთვით პეჩენია და კოფე. აი მე მადლობა, ნამდვილი ევროპული მომსახურეობა გაქვს მოგელი. მადლობელი. ყოჩაღ შენ, ყოჩაღ. მადლობელი. იგე, ეხლა ცეცხლი ჭამოს ჟმოტმა ზაურამ. ჭირი დაჯამდება მაგას. თქვენ ხომ კარგად ხართ სახლში ქალბატონო მარო? არა გვიჭამს, კი, გადასაგები. რა მაინტერესებს იცით? აბა? კოლა არ გამოჩენილა დიდი ხანია და ეტყობა გაბრაზებულია ხომ ჩემზე მუშაობა რომ არ დავაწყებია. კოლა შეიძლება რომ აღარც კი გამოჩნდეს არასოდეს. რას ლაპარაკობთ კაცო? ასე განაწყენებულია ჩემზე? არა, უბრალოდ თავისი პრობლემები აქვს. ჯანმრთელობის? შეიძლება ეხლა უკვე ჯანმრთელობის. დედა! ეს რა მითხარით კაცო? თქვენ რაღაცას მიმონავთ მე მგონი ქალბატონო მარო და მითხარით ყველაფერი. არა, არაფერი ისეთი. კარგი ძეხვი გაქვთ? საუკეთესო ქალბატონო მარო, საუკეთესო. ხო, ამირჩიე მაშინ, აბა, ამირჩიე. ხო იცი რომ მიხოს უყვარს ხოლმე დილაობით კვერცხში შემწვარი ეგ. კი, უყვარს კი. მე ბატონ მიხოსთვის ყველაფერი საუკეთესო მინდა, საუკეთესო. ამიტომ რას ვიზამ, იცი? ორი სორტის საუკეთესო ძეხვს გაგატნევთ. პირველი იქნება საუკეთესო ძეხვი სტუმრებისთვის. მეორე იქნება საუკეთესოზე საუკეთესო. ხო. შინაურებისთვის. თქვენ მიირთვით ქალბატონო მარო კოფე და მე დავაფასოები ყველაფერს. დიდი მადლობა მოგელი, დიდი მადლობა. როგორ გეკადრებათ ქალბატონო მარო, როგორ გეკადრებათ? აი ეხა ვინც გაიაროს და გამაიაროს და აი ეს ორი კაცი რა გემრიელად სჭამენ პურსო და კოლას კიდე გავკარიო, აი ყველა იმ კაცს გაუმარჯოს. იმყოფინე ვარდო, აღარ დალიო მეტი. რა მიმყოფინე, აბა გამოდი გარეთ ერთი თუ კაცი ხარ შენ. არა. დაიცა ბიჭო, დაიცა, დაწყდადი. ვინ გეკითხება შენ ამოდენა მუტორუკი დალევს თუ არ დალევს, ა? ეგრე გამოყვე ახლა. თორე ღოღედა არა, რა, თუ დაგაყარა თავპირში მე ვეღარ გიშველი მემრე. არა, მიხო, გენაცვალე, მე როგორც სიტყვა ვთქვი ამ ოჯახში მე თითს არ გავატოქე, მაგრამ შენ რო გადმოხვალ ჩემთანი, ბიჭო, როგორ ჩაგრამ შენ ჩემ დასას, შენ მაიცა ვარდო, ჯიგარო, ოქრო ადამიანი, ახალო გაცნობინო ჯიგარო კაცო. ეგ არ არის? ეხლა მთლად ეგრე ვერა ახლა შენი დის ამბავეც უნდა იყოს მანდა რაღაცა ამბებში რა, რო იცოდე ეგრე. რას ეგულისხმობ? ბიჭო, იმიტომ რომ ის უფრო უნდა ჩაგრავდეს ამას. ო, ნეტა იცოდე როგორ ამყავ არ გაფენილი ყოველდღე. შენ რა ბიჭო ნორმალური ხარ? საცაცინო რა არის მანდა? რა მაცინებს რა, შენა ვერ გავიგე, ამისკენა ხარ თუ ჩემკენა ვერ გავიგე. შენსკენა ვარ, შენსკენ, მაგრამ ამ მიჭრიგზებს არ მაძლევს საშუალებასა რომ აი ბოლომდე რაღაცა ერთი მეორე მესამე. ვარდო ძმაო, ამიხედი აქეთა. მე ვფიქრობ გაიგე შენ და რომ შენდას უნდა დელაპარაკო მეთქი. ახლოდან დააკვირდი ვითარება მოცემულობასა. რომ აი მე მგონი ქალის ამბავი უფრო უნდა იყოს მანდა. ყოველ შემთხვევაში ეხლა მე უნდა წავიდე ქვემო თაობაში წამლი აპარატი უნდა გავაკეთებინო და დავბრუნდები. იცოდე ხვიჩა და გოჩასავით უნდა დამხვდე ჭარიგებული. აპ. გეუნები კაცო. მაგას ნუ დამაძალებ, შენ შემოგელე. კოლა ჯაჯა თუ გათავდა იცი სადაც არის. ეს ქალი ვინ არის ბიჭო? მიხო სიდედრია. რატომ მაგრე მიყურებ? ჯადოსს ხო არ მიკეთებს ბიჭო? შენ ჭყიტაშვილი ვარდენას შვილი ხო არა ხარ შვილო? გახლავართ. მე ერთში გავხარ პაპა შენსა. ეგრევე გიცანი. ფიზკულტურას გვასწავლიდა და პაპა შენი სკოლაში. აი მე დიდი წუწკი კაცი იყო პაპა შენი დიდი. წუწკი იქნებოდა ხო? ფეხბურთს გვათამაშებდა ხოლმე გოგოებსა და ჭიდაობას გვასწავლიდა. რასა ფედერადით? ქალებსა? ხო. გჭიდავებდათ? უიმე, რა შეიცხადე, თვითონაც გვეჭიდავებოდა ხოლმე. კარგი, ესე რა გოგიას მაინც მოგერიდოს. გოგია ვინ არის ბიჭო? ეგე გაიცანი. ჩემი ქმარია, გოგია. სასიამოვნოა. აჰა. ქალბატონო მოდო, აი აქ ჩავაწყვე ყველაფერი, ზეთი, წიწიბურა, შაქარი, ძეხვი, ყველაფერი. ეხლა ვერ რას ვლაპარაკობ ქალბატონო? არ მაკადროთ ეხლა ეგ როგორ შეიძლება ჩემთან ეგეთი რამ, რას მეუბნებით? ეს უხერხულია. რას ამბობთ ქალბატონო მარო? ეს საჩუქარია ჩემი თქვენს ოჯახში. აი მე დიდი მადლობა გედაჩემ. მომიკითხეთ ბატონი მიხეილი, მომიკითხეთ დიდი პატივისცემით. კარგი დახლი, მოგელი. დიდი მადლობები, დიდი. ხშირად გამოგვიარეთ ქალბატონო მარო, ხშირად. ნახვამდის. ნახვამდის. აჩიკაჩიკუმარასოდა ოსურგირიგერიგია ოსურმარაქუმარასოდა. როგორ ხარ მოგელი? ო რა არის ეს? ქეიფის და დროს ტარების დრო მაქვს ეხლა მე აქა? ხედავ რამდენი საქმე მაქვს. რა ქეიფი, გამიყიდი? რას გაგიყიდი კაცო? ვინ იყიდის კახეთში ღვინოს? ყველას თავის ღვინო აქვს ჯიმა, ყველას თავის ღვინო აქვს ყველას სახლებში. შენ ხო არა გაქვს და შენ იყიდე. მე არ მინდა გენაცვალე ღვინო. რა მინდა მე ღვინო? მარა უყო მეც არ მინდა. რო ვსვამ ჭედამ. მოიცა კაცო, ესე იგი რაც შენ არ გინდა მე უნდა ვიყიდო? შენ კიდე გექნება რამე საინტერესო აზრები და გამოვშვ. ვიდეო პრისტავკა მაქვს. რას მილაპარაკები? კასეტაც მოყვება. დედა? ადინოკი ვოლკი და ოსტრავ დრაკონა. დედა, ეს ვის გადავეყარი ა? ეს არ მომეშვება მთელი დღე. დაიცა. რა? საახალწლოდ ღორი დავკალი. ერთი წუთი მერე? მიჩინა მაქვს ჩადებული. რას ლაპარაკობ? დაახლოებით 300 კილო გამოვა, აიღებ? ოი, ეგ უკვე საინტერესოა. ერთი წუთით მაცადეთ, რა მაინტერესებს იცი, სულ რომ ყიდი. შენთვის არ იტოვებ? მე არა ვჭამ ხორცსა. ვეგეტარიანელი ვარ. რა ხარ? ვეგეტარიანელი. ვერ გავიგე, გამემეორე ერთი შენ. ვეგეტარიანელი მეთქი. ვეგე? ტარიანელი. აა, რას ლაპარაკობ კაცო? დამადგმეინე, კაცი არა ხარ, დამწყდა ხელები კაცო. მაცადე. და უშენ გაიხარე, ეგრე რა. რა კარგი პაპა მყოლია, სული უცხონდა იმ კაცს. რა კაი ამბები მოყევით ეთერი დედ. კიდევ გითხარით რამე აბა. ერთხელა კიდევა ჩემმა კლასელმა ბიჭებმა პაპა შენს თეხსაცმელები დაუჭედეს დაბლა. ხო და აი რო წაყო ფეხი არა უნდა გედეედგა ნაბიჯი, ეგრევე ხმელი წიფელივით დეეცა ძიცა. ხმელი წიფელივით ხო. ე პაპა ჩემის კურიოზები კარგია, მაგრამ შენ როდემდე უნდა გელოდო ეხლა აქ, ჰა? რა გინდა ვერ გავიგე. რა მომიდო? ფეხიო დეეცაო, სასაცილო იყო. აღარ გამოხვალ ეხლა გარეთ შენ გეუნები, შენ პუ. რა გადა მე კიდე კაცო, რა გინდა ვერ გავიგე რა. იქნება აქ ავრჩები. შენ იმ კაცმა გითხრა რომ თავი ეგდენ როგორც საკუთარ სახლში, აქ კი არ შეეწერეო რა. დამალებე თავი რა. აი, მოკლედ ძალიან შევაწუხე აქაურობა რა, ძალიან დიდი ბოდიში ქალბატონო რა. შენ კიდე ადექი ბიჭო გელოდები გარეთ. ადექი, უნდა დაგამსგავსო ან რას უნდა დაგამსგავსო ეგრედაც რას აგიხარ შენ ჩემის გადანგრეულო შენ და გამოდი გემეღირე გარეთ. უკაცრავად ქალბატონო, უკაცრავად. გელოდები. ხო. ისე კარგი ბიჭი ეს ვარდენა. ო, ძალიან. აი ნანულასულაც არ აგავს. ეთერა დეით. უნდა მიშველო რა. აბა მე რა უნდა გიშველო შვილო? გეხვეწები, გაიტყუე ცოტაზე და გავიქცევი, გავიპარები, ოჟი ავალ მავიდა ჩემთან, არა კიდევა გერმანიაში ჩავალ ვასო ძიასთან. აბა სადამდე უნდა გავიტყუო, სადამდე? აგე აზერბაიჯანის საზღვრამდე, მაგრამ შენ არ იზამ მაგასა. და აგე ჩიხის ბოლომდე გაიყვანე და გავიქცევი მეცა რა. ეს მაროც რო არსად არა ჩანს და იცადე ერთი დაურეკო. დაურეკე რა. მე. მარო, სადა ხარ შვილო? დროზე მოდი, გარეთ იცდის ვარდენა. ხო და ცოტა იქით გაიტყუე რა. იქნება როგორმე გავაპარო კოლა აქედან, გადაძვრეს აქედან. ხო. ხო. მე რა ვიცი შვილო, შენ მაიფიქრე რამე. ხო. ხო. აბა შენ იცი ხო, მიდი მოიფიქრე ხო, ყოჩაღად მიდი. ჯიგარი ხარ ეთერი. რაღაცას იზამს. ხო. ამ სიცივეში უნდა იდგე აქა? წამოდი, სახლში შემოდი. მე ვიცი სადაც უნდა ვიყო. ძალიან კარგად ვარ აქ. მაშინ იგე ნანულასთან ადი, აჯაფსანდალს გაჭმევს და ჩამოდი მემრე ისევ. აი ესა ნანულა არა ისა კიდე. არ მიყვარს თან ეგ აჯაფსანდალი. მაშინ შენ რაღაცას ხო არ მატყუებ შენ, ა? არა, კაცო, მე არაფერსაც არ გატყუებ, შენ როგორც გინდა ისე იყოს, მაგრამ ერთი მაიხედე გენაცვალე. ეხლა შენ ჭკვიანი კაცი ხარ. ხო? ჭკვიანი არა, ისა კიდე. არა, ხო, რა ვიცი, როგორც გინდა, მაგრამ იცი, ეგ შენი სიძე ნამდვილად არ არის ცუდი კაცი და საცემი კიდენე მით უმეტეს. აი შენი და კიდენე არის. ჩემზეზე ამბობ საცემია? ხო, არა. რას არა, ის არის გამზვიადებელი არის, გაიგე? ძალიან უყვარს, ხო, ძალიან უყვარს გაზვიადება, აი ძალიან. ნუ გამზვიადებელი ძალიან კარგად ვიცი ეხლა ვინც არის ჩემი და, მაგრამ მე ჩემი სიძე რომ ერთი მაგრად საშლეპია, ეგ ხო ვიცი რა. რა თუნდა მაგას ეხლა ლაპარაკი. ხო. ეგ რო კაცი იყოს ეხლა შენ გამოგიშვებ და გარეთ. ეგ კუი ეგა, ჰა? აი, აბა მე მაგის რა? როგორ ეთქვი? კუია, მაგ კაცია მე მაგის ყველაფერი. არა, კაცო, ნუ იგინები. კაცი არის, მაგრამ კაცო, მეც რომ მაგის ადგილას ვიყო, არც მე არ გამოვიდოდი, კაცო. შენ ვინ მოგერევა, იგე რამოდენა მუშტები გაქვს, კაცო. და სიმართლე კიდენე თუ გინდა არა, იცი როგორ არის? სულ შენი დის ბრალი არის ყველაფერი. ისეთი ავი არის, რომ იგე სახლში კოლას ეშინია მაგ საწყალს და ცაში კიდენე ფრინველს. ქალბატონო, რებს ელაპარაკობ შენ ჩემ დაზე, ვერ ჩემი და არის, ეს კი არ არის, კაცო. ხო, არა, კაცო, ეხლა რა ვიცი, ეხლა შენ როგორც გინდა ისე თქვი და იყავი და ელოდე იგე. რო და ვიქნები და ველოდები, არ გამოვა გარეთ. მოსაფსმელად მაინც არ გამოვა, მე მაგი ერთი მაგრად უნდა ვშლიპო რა ეგ, რა ზვიპო. მაგის სულ ყველაფერი. აბა რა, მარას ვიზამ. საცემია რო ჩავალებ კი ეგ. შესულა ერთი უყურე, ერთი რა ხალხია მე ამათი სულ ყველაფერი. თუი! ნეტა ემან რო სად წავიდა ამდენი ხანი, ჰა? იმანა ტყვედ ხო არ აიყვანა და ჩემში ხო არ უნდა გაცვლა ნეტა, ჰა? რას ამბობ? თუ გავედი ჩემი ვინჩესტერითა, იქავე მივახვრიტავ. მიგიხედე იქ, მაგარი აზრია ეგა. არა, მაგას არ იზამს, კარგი ბიჭი ჩანს. ვინ არის კარგი ბიჭი? ნანუნას ძმა რანაირად შეიძლება კაი ბიჭი იყოს? ეგეც მართალია. ო. აი მაგრამ აი ჩემ გოგოსა რამე რო დაუშაოს, არა? არ ვიცი რას გიზამ კოლა. ესეც მე მემუქრება კაცო. რა ვქნა რა, სადამდე ვიჯდე აქ, ა? სადამდე იჯდე? მიდი ეხლა და შენა საძინებლის ფანჯრიდან გადაწვე და გაიქეცი. საძინებლის ფანჯრიდანაა? ხო. კარგი აზრია ვითომ ეგა. მაინც იქ არ უნდა გავიარო. მაგრამ რას ვიზამ იცი? აი ეგრე გავივიდი, ნივასთან დავწვევი და ხო ხვით გავა. თუ არ უნდა გავალ სამშვიდობოს მერე, ჰა? ხო? აი ეხლავე წადი, ეხლა კოლა. კარგი ნუ გეშინიან კაცო. წადი თორე სანამ მე გაცვლი გარეთა. ხო, მიდი, მიდი, მიდი. ხო, მადლობა დიდი მადლობა, ხო. დიდი მადლობა, ხო. ხო. ბიჭო, ვარდო. შენ გაიგა რო ყარაღული ვითარ გახარ აქ, შემოშიკნი რა გაახურე საქმე. გარეთ წარე კოლას ველოდები აგე იმას, აგე? ბიჭო, რა გედიეკიდე ამ კოლასა? წამო იგეთი მაგარი ღვინო მაქვს, აი ტრემშა არ იგებს იმიდე დავატინე იმის. რა ღვინო გაქვს ეხლა შენ? კი. არა, ღვინო პრინციპში არა ვერა ეხლა ვერ დავლევ, რაღაცა გავჭედავ, მჭედავ რა, არ მინდა რა, არ მინდა, ეხლა არ მინდა. ეხლა ხო რას ვამბობ რა, ძალიან დაწყნარებული ხარ. შემომეთქი გეუნები, შენ გაიკეთე შენა, მაგ კოლა კიდე გაანებე თავი, კაცო. მე ხო მაიხედე ეხლა. აჰა, გიყურებ, ჰა. აი შენ ხომ თხოვე კაცურად და პატივი გეცი ჩემი მხრიდან, რომ შენ სახლში თითი არ გამიტოკებია ზედმეტი. ეგრე. მაიტა ეხლა შენ მეცი პატივი ძმობაში ეგ გარეწარი გამამიყვანე გარეთ რომ ერთი მაგრად დავზვიპო რა, მე მაგის. აი ეხლა რე მეუნები არ გამაგიჟო ბიჭო. რა? ამოდენა კაცი ხარ ეხლა ბოლო მიმდგარი მომდგარი რამე ბიჭობა ქუჩა ერთი მეორეს ზეპირად იცი. სახლი კაცზე როგორ გამოგიყვანო რომ ჩაზნაყო შიგა ჰა? არ გამოვა ეგ ამბავი. არა, პრინციპში მართალი ხარ ეხლა შენა. ნაღდად არ გამოვა რა ეგრე. არა, კარგი, რაც არის ეგრე აქ დაველოდები, რას აკეთებ? აჰ, კატა, ჯუ არ იმის გადანგრეულმა კაპოტზე დახტება და ავაფრინე რა. სად ახედა კატას კაც? იყო და გაფრინა მეთქი, ჯუ. კატა გაფრინა კაც? არის ერთია ხო, მფრინავი. რა ყაურმა მაქვს, იმიდე და ვატირე. აი რო მანო ჩავადგმენე წვრილად დაჭრილი ხახვი და რო აი ეგრე რო ჩააყოლებ ყაურმასა იგრე ამას უყურე, როგორ ღიჭიმელა იგრე იყურება მე ამის მილიცია ყველაფერი ბიჭო ბიჭო ვარდო ვარდო.